$2 თუ ხვდებით, რა არის რაც თვალზე მიკეთია. კომპრო. როგორ? კომპრო. ვერა. თუ ხვდებით დაახლოებით, რა მიკეთია ხოლმე თვალზე. როგორ? როგორ? ანუ არ გაქვს ფარაოდი. არა. დღეს ჩვენი განხილვის სტუმარი საინტერესო ნივთია. შეიძლება ითქვას აქსესუარი, ან თანამედროვე ტექნოლოგიის მიღწევა. მოკლედ, ის, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, უკვე კადრშია. და რა თქმა უნდა, გულისხმობთ Google-ის სათვალეს. ამ ტექნოლოგიური სათვალის გასაცნობად და საკუთარ ნივთად აღსაქმელად ზუსტად 10 დღე აღმოჩნდა საკმარისი. კუჩაში გადაადგილებისას გამვლელის ყურადღებას ეს აქსესუარი სწორედ ისევე იქცევს, როგორც 90-იანი წლების ბოლოს მობილური ტელეფონები. პორტატული კომპიუტერების ერა თითქმის უკვე დადგა. ცნობილმა ბრენდებმა წარადგინეს ჭკვიანი საათებიც, მაგრამ Google-ის სათვალე, როგორც ფუნქციონალურად ასევე მოხმარების სიმარტივით, სულ სხვა პერსპექტივებს ხსნის. დავიწყოთ დიზაინით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი რესპონდენტების უმრავლესობამ ეს ნივთი ვიდეო კამერა დაღიქვა, უნდა ითქვას, რომ პირველ რიგში ის გავს ჩვეულებრივ სათვალეს. მით უმეტეს, რომ ჩვენს ეგზემპლარს მოჰყვება სპორტული მზისგან დამცავი ლინზები. კონსტრუქციის დამჭერი ხაზი დამზადებულია ტიტანიუმით. ყურადღებას იქცევს პლასტიკის ბოქსი, რომელიც სათვალის ჩარჩოს წააგავს და აქ დამონტაჟებულია მოწყობილობის ტვინი, ელემენტი, კამერა და სენსორული პანელი. აქვეა, რა თქმა უნდა, თავისებური პრიზმა, რომელიც ასრულებს დისპლეის როლს. კომპლექტში არის ნაჭრის სპეციალური ჩასადები, დანტენი და მიკრო USB სადენი. მოწყობილობა, რა თქმა უნდა, მუშაობს Android-ის ოპერაციულ სისტემაზე, ადაპტირებული ინტერფეისით. მისი მონაცემები შემდეგია: ორბირთვიანი პროცესორი, სიხშირით 1.2 GHz, 16 GB შიდა მეხსიერება, 1 GB ოპერატიული, 5 მეგაპიქსელიანი კამერა, Wi-Fi და Bluetooth-ი. აკუმულატორის მუშაობის ხანგრძლივობა შეადგენს საშუალო 8 საათს, თუმცა ჩვენი ტესტირების პროცესში მაღალი დატვირთვის დროს სათვალე დამუხტვის გარეშე 3 საათს გვემსახურა. სტანდარტული დინამიკი აქ არ არის. ხმის ტრანსლირება ხდება ძვალზე ვიბრაციის მეშვეობით, პირდაპირ ყურის ნიჟარაში. შთაბეჭდილება შეუდარებელია, თითქოს ხმაგესმით პირდაპირ თავში. ასევე მას მოჰყვება ჩვეულებრივი ყურსასმენიც, რომელიც უერთდება მოწყობილობას USB პორტით. სათვალე საკმაოდ მჩატეა და მისი ტარება საკმაოდ კომფორტულია. ეს მნიშვნელოვანი დეტალია, თუ თქვენ მის გამოყენებას მთელი დღე აპირებთ. ახლა კი გადავიდეთ განხილვის ყველაზე საინტერესო ნაწილზე. რას წარმოადგენს და როგორ მუშაობს მოწყობილობა? მისი მართვა შესაძლებელია ხმით, სენსორული პანელით, თავის და თვალების მოძრაობითაც კი. მიკროფონს აქვს მაღალი მგრძნობელობა და Google-ის სისტემა მარტივად ცნობს ბრძანებებს. ეკრანი, რომელიც გამოისახება პატარა პრიზმაში, არ არის აქტიური ყოველთვის. მისი გააქტიურებისთვის თქვენ უნდა თქვათ OK Glass. ამის შემდეგ თქვენ შეძლებთ გამოიყენოთ მოწყობილობის ისეთი ფუნქციები, როგორებიც არის მაგალითად ვიდეოს ან ფოტოს გადაღება, ზარის განხორციელება, შეტყობინების მიღება, ნავიგაცია და ასე შემდეგ. მენიუ შესრულებულია ბარათის სტილით. თითის გადაფურცლით თქვენ ნახავთ ფოტოგალერიას, აპლიკაციის და ამინდის ვიჯეტებს, კალენდარს, პარამეტრებს და უამრავ სხვა აპლიკაციას. სტანდარტულად მოწყობილობას მოყვება არც ისე ბევრი პროგრამა, თუმცა Google Store-ში უსასყიდლოდ არის ხელმისაწვდომი Facebook-ი, Twitter-ი, Evernote-ი, თამაშები და უამრავი სხვა. ჩვენ დავტესტეთ, რა თქმა უნდა, კამერაც. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ამ მოწყობილობის ყველაზე საინტერესო ფუნქცია, რადგან სურათების და ვიდეოს საშუალებით თქვენ ზუსტად გადმოსცემთ და აზიარებთ იმ გამოსახულებას, რასაც თავადვე საკუთარი თვალით უყურებთ. იგი ვიდეოს იღებს HD გარჩევადობით. სურათის და ვიდეოს გადაღება შეგიძლიათ განახორციელოთ ხმოვანი ბრძანებით. მოწყობილობა შეგიძლიათ დაუკავშიროთ smartphone-ს. ამის შემდეგ ირთვება SMS-ის და ზარების ფუნქცია. ბევრს გაუჩნდება კითხვა, თუ რა ზომის გამოსახულებას იღებთ სათვალით. ის 25-ინჩიანი მონიტორის ეკვივალენტია, რომელსაც უყურებთ 2 მეტრის დისტანციით. ამ სათვალის მოცემულ მომენტში არსებულ ფუნქციებზე უფრო საინტერესო არის ის, რომ მისი განვითარების პერსპექტივა არის ძალიან დიდი და დიდია იმის შანსიც, რომ თანამედროვე ადამიანის თვალი შეუიარაღებელი იშვიათად იქნება. ეს მოწყობილობა ჯერ მისი არსებობის პირველ სტადიაშია. ბევრი რამ, რა თქმა უნდა, დასახვეწია, მაგრამ საკმარისია მისი გამოყენება 1 საათიდაც კი და თქვენ მიხვდებით, რომ მომავალი უკვე დადგა თან შენს თვალ წინ. Glass-ი არის ინჟინერი ის ფენომენი. თეორიულად მისი შესაძლებლობები პრაქტიკულად შეუზღუდავია.
იმ შემთხვევაში თუ არ გსურთ გავდეთ ცნობილი ფანტასტიკური ჟანრის ფილმის პერსონაჟს, შეგიძლიათ ამ სათვალეს მოხსნათ მზისგან დამცავი მინა. მაგრამ ასეთ შემთხვევაში ტერმინატორთან მსგავსებას თავადაც ვერ უარყოფთ.